მე ვარ გიორგი მეურმიშვილი 32 წლის ნამუშევრის იდეა გაჩნდა იქიდან რომ სურდა ჩემი ფოტოები გამეცოცხლებინა და არ ყოფილიყო მხოლოდ ონლაინ სივრცეში რადგან ნუ ბევრი ფოტოგრაფია ბევრი ფოტოა და ძალიან მე თვითონ შინაგანად არ მსიამოვნებდა რომ მხოლოდ ინსტაგრამი ფეისბუქი და სხვადასხვა გვერდებზე იყო ეს გამოქვეყნებული და გადავწყვიტე რომ ჩემი მეგობრისთვის შემექნა საჩუქარი და გადამეტანა ხეზე და აქედან წამოვიდა ეს იდეა. ამჟამად მექნება შესრულებული დაახლოებით 13-14 ნამუშევარი. მათი უმეტესობა გაიყიდა, ნაწილი აქვს ჩემ მეგობრებს. და ეს ყველა ნამუშევარი არის მხოლოდ და მხოლოდ ჩემი ფოტოები. იყო რა თქმა უნდა შემოთავაზება არაერთი რომ მომეხდინა სხვისი ნამუშევრის დავშოთ კლინტის გადატანა ხეზე, მაგრამ ეს ჩემთვის არის ასე ვთქვათ დაუწერელი კანონი, რომ სხვის ნამუშევარს მე პირადად არ შევეხები, იმიტომ რომ ერთგვარად არის მყარდება ემოცია, როდესაც გადაგაქვს უშუალოდ მუშაობ მატერიაზე და როდესაც არის უკვე თვითონ ფოტოში სხვისი ემოცია, სხვა ადამიანის მიერ დაჭერილი ემოცია ძალიან რთულია შენ ალბათ რთული იქნება ჩემთვის რომ გამოხატოს სწორად ის ემოცია, რაც ამ ფოტოგრაფმა, ამა თუ იმ ფოტოგრაფმა თუ მხატვარმა ჩადო თავის ნამუშევარში. აქედან გამომდინარე, მე მხოლოდ და მხოლოდ გადამაქვს ჩემი ნამუშევრები, ჩემი ფოტოები, რომლებიც გადაღების დროს უკვე ხედავ ხოლმე იმას, თუ რა შეიძლება გამოვიდეს ამა თუ იმ კადრიდან. შეიძლება თვითონ შესრულებას დაახლოებით თვითონ ამუშევარზე ჭირდება ხოლმე ერთი კვირა. მაგრამ პირველ რიგში აქ ყველაზე მნიშვნელოვანია განწყობა. შეიძლება გავიდეს ერთი თვე და ერთი ნამუშევარიც ვერ შექმნა, იმიტომ რომ თუ არ გაქვს განწყობა, ვერ გააკეთებ ამ ყველაფერს. აქედან გამომდინარე, რთულია თქვა რა დროს ჭირდება ნამუშევარს. ყოფილა ისეთი შემთხვევები, დამიწყია ნამუშევრის გაკეთება, დამისრულებია და აი მე აღარ მომწონებია და აქედან გამომდინარე ვცვლიდი ამ ნამუშევარს. ნამუშევრებს ზოგადად არ ვიტოვებ ჯერჯერობით, იმიტომ რომ ნაწილი იყიდება. დაახლოებით 6-7 ნამუშევარი აქვს უკვე გაყიდული. და ნაწილი აი მეგობრებს მოწონთ რომ მოდიან პროცესის დროს როცა ხედავენ დასრულებულს, ვიდრე გავყიდიან ასე რომ ვთქვათ. და უარს აღარ ვეუბნები და ისე ჩუქდება რომ იყვენ, ან იყიდება, ან ჩუქდება. პროფესიით ეთნოგრაფი ვარ, მე დავამთავრე ნორვეგიაში მაგისტრატურა სოციალური ანთროპოლოგიის მიმართულებით, შემდეგ ჩამოვედი საქართველოში, აქ დავამთავრე უნივერსიტეტში თსეუში სოციალური ანთროპოლოგიის მიმართულებით მეორე სამაგისტრო და ამჟამად ვარ დოქტორანტი უნივერსიტეტში ისე ამ მიმართულებით. ფოტოგრაფიის ინტერესი უკავშირდება დედაჩემს, როდესაც 11 წლის ვიყავი. დედამ მაჩუქა კამერა, მაშინ იყო ფირის კამერა, კოდაკის ფირის კამერა იყო, რომელიც დედამ მაჩუქა. და იქიდან მოყოლებული სულ ვიღებ. ფოტოგრაფიაში ვცდილობ ხოლმე ყოველთვის ვიპოვო ჩემი, ანუ ის, რასაც დავუშვათ, გადავიღებ მხოლოდ მე. ილად ვიღებ ხოლმე პორტრეტებს, ადამიანების გადაღება მიყვარს, დეტალების ძალიან მიყვარს, ხელების გადაღება, რადგან თვლი რომ ხელი პირდაპირ კავშირშია შემოქმედებასთან და შემოქმედთან. რა თქმა უნდა, ვიღებ პეიზაჟებსაც, მაგრამ იშვიათად. რადგან ჩემთვის უფრო ამოსავალი წერტილი არის ადამიანი და თვალები, მისი ემოცია, თუ რა ემოცია მოდის ამ თვალებიდან.
გრძნობა და მე ვფიქრობ, რომ ამ კადრების დაფიქსირება არის ჩემთვის ერთგვარი სიამოვნება, რადგან აი როგორც მონადირე, ვთქვათ, იჭერს ნადირს და შემდეგ ვთქვათ, შეიძლება აკეთებდეს იმისგან რაღაც ფიტულს ან რაღაც ასე შემდეგ. ესე არის ფოტოგრაფისთვის ალბათ პორტრეტი, რადგან და ყველა ფოტო რა იმцамს იჭერ და ყინავ იმ დროს იმцам წამში, სადაც შენ დაინახე ეს კადრი.